მოგესალმებით ყველას, მე დღეს გადავუხებ Brawl Stars და გავხსენეთ ეხან Brawl Box არაფერი არ დამიგდო და მე დღეს ლეონიან აკაუნტში არა ვარ, ჩემ ძველ აკაუნტში ვარ. რა გამიჩალიჩეს იცი? სანდრო მითხრა რომ შენ ძველ აკაუნტში დავაგდე Crow და მე რო გადმოვდივარ ხო მე მოწორა ჩემ ლეონიან აკაუნტში მე მიჭირს გადავსვლა ანუ ვერ გადავდივარ სანდრო თუ არ დამეხმარ ახ სანდრო თბილისშია და ჩემ ძველ აკაუნტში ვეღარ გადავდივარ და აგერა ჩემი მაქსი ხო მეგობრო ანუ ვაპდეითებ ამ გეიმს აგერ ანუ დასადებებ და მისიები მაქვს ტონა შეხედა ამბავი მისიები მაქვს მეგობრო აგერ ჯემგრაბი აგერ ეს და შეხედე 250-იანები კიდე 250-იანები 500-იანებიც ამაქვს და ამ მისიებს ვასრულებ და უეჭველი რომ მივალ ბოლომდე ბოდიშით ანუ ბოლომდე რომ მივალ იმენა გავხსნი big box შეხედე კიდე 3 მეგაბოქსი მაქვს გასახსნელი და მოდი გავხსნათ მეგაბოქსი და იმედია 6 კლიკს დააგდებს და იმედია ახლა ანუ გუშინ გავხსნე კიდე მეგაბოქსი და ვეღარ მოვასწარი ვიდეოს გადაღება და ბოდიშვით დავай ნახოთ 5 კლიკი აუ არაფერს არ მიიგდებს რა ძნელია ესე მეგობრებო ჩემ ხელა 1000-იანზე რო ხარ შეღეთ 11,000-ზე ვარ ახლა მოწონილზეს აკაუნტზე 13,000-ზე ვარ და იმენა მოწონილზეს აკაუნტი ცოტა ბანძობაა იმიტომ რომ შეხედე მე გაჯეტები მაქვს იმენა ტონა გაჯეტები მაქვს რასაც ქვია შეხედე შელიზე გაჯეტი მაქვს იმასაც გაჯეტი ნიტაზე გაჯეტია მაქვს მე კოლწზეც მაქვს და იმენა ბევრ რაღაცაზე მაქვს გაჯეტები მაგრამ ზუსტად არ მახსოვს აი მაგალითად დაინამაიკზე გაჯეტი მაქვს და მოწონილზეს არ აქვს ბოზე არ მაქვს და ტიგზე არ მაქვს ტიგზე მაქვს და იმას არ აქვს ტიგზე მე 7-იც გადავიყვანე ჩვენი 8-ბიტი და მოდი ცოტა ხელს გავითამაშებ და მისიებს შევასრულებ რა როზას მისია შევასრულებ ეხლა 1000 მომცა ფული და ამ 1000-ით გავხსენი Brawl Box და მეგაბოქსი და მეგაბოქსში არაფერი არ დამიგდო. კაი, რაზე გვაქვს მისია ნახოთ. მოდი პოკო, არა პოკო არ მინდა. მოდი ნახოთ. მეგობრებო ხმაური იყო რაღაცა და იმის გამო დავაპაუზე რა და მოიცა ამ კლუბში რატო ვარ კიდე დავაპაუზე არა მოდი ახლა ვითამაშოთ გავიდეთ რითი 8-ბიტით გავიდეთ 7 მოგება მაქვს და 3 მოგება მინდა და გავხსნი კიდე big box და იმედია ამ big box-ში რამეს დამიგნებს. Brawl Balls გავალ. იმედია 8-ბიტისთვის ეს მაპი შესანიშნავი იქნება. კი. კაი, წავედით. როზა რა საკეთებს? რა ბანძურად თამ. გარაშა მოგდა. აქეთ ემზი, აქეთ რიკო. დაარტყმას აპირებდა, მაგრამ ვერ მოასწრო. ამას მოვიშორეთ. აუ გაჯეტი რომ მქონდეს, ახლა გადავტელეპორტდებოდი წამებში, მაგრამ სადა გაჯეტი და კაი ცხოვრებ. დავაი წავიდა. აუ რა ზლოზინა ჩემი კაცი. მოდი. კაი გაჩერდი ახ. ამან არ მომკლას ნილა იყავ. კი დამტოვა ლოუ, მაგრამ შანსი არ აქვს.
ეს რა ვერ მოკვდა. ძალიან low ვარ. თავარია იმზის არ დავენახო, თორე იმენა ერთ დარტყმაში მომკლავს. აიღო იმ სიმბურთი, რა შავს და რის იმედი აქ არ ვიცი. არა ბიჭო, მოკაი, გადმოაგდე. მომე. Yeah boy. Ha. გავიტანეთ გოლი, easy man. ამ სამ თამაშს easy-ზე მოვიგებ და მე გავხსნი big box და იმედი რამის დამიგდებს. ლეგენდარი იმენა მაგრად მინდა ამ აკაუნტში და იმენა დაგლიჯავს, რასაც ქვია. მოვიგეთ. easy man, იმენა როზა პროსტა თვითონ წევიდა, ყველაფერი დიკიდა ფეხებზე და გოლი შეიტანა. კან მოდი კიდე და იმედია ვიდეო არ გაითიშება და თუ გაითიშა ძალიან ცუდით. რა დროს სუპერია, წამოდით ატაკაში, რა დებილები არის. წავიდა. ნიტა რომ მოკლავს ბოს, მაგრამ ბოს არ დაურტყი. არა. იმას star power-ი აქვს. იმას, რა ქვია, ნიტა star power-ი აქვს. და მისი დათვი რო ურტყამს მოწინააღმდეგეს, იგი იმატებს სიცოცხლეს. მაგრამ ნიტამ გოლი არ უნდა გაიტანოს. და ეს ჩვენთვის ცუდი იქნება. ეს გოლი გაიტანა. აი ამ ხელს უეჭველი წავაგეთ. იმიტომ რომ ძლიერები აქვს. star power-ი მიოზე, ნიტაზე, რაც ძალიან ცუდია. რა ვერ აიწია იმენ. აი წავაგეთ. შანსი არ მქონდა ხა 8-8 რა უნდა მექნა. კარებში რომ გარიყავს შეიძლება რამე მექნა, მაგრამ წავიდეთ კიდე. მეგობრებო, კიდე თქვი რომ კლავიატურას ვიყიდი და openings გავაკეთებ და კლავიატურას დღეს ვიყიდი მგონი დღეს უნდა ვიყიდო. იმიტომ რომ დღეს მაძლევენ ფულს. და ვეცდები რომ ვიყიდო კლავიატურა და გოლ. easy man. easy peasy lemon squeezy. ავტომატურად ისვრიან ახლა და იმას ესვრიან პირდაპირ. ეს ტიკი და დაინამიკი გვიშლის მარტო ხელს, თორე ბიბი იმენა პრობლემა არა, მოვიშორებთ წამებში. ვაიმე რა ქნა ამან შევიკ. ოპა, მოვიგეთ მგონი. ერთი ხელი გაგვაკლია. ერთი ხელი და big box გავხსნი რა. ერთი ხელი big box გავხსნი და დაგემშვიდობებით მე. თან 8 წუთი კი გამოვიდა. შეიძლება ჯამერთანაც ერთად გადავიღო, თუ ჩამოვიდა თბილისიდან. იმედია სწრაფად მოვიგებთ ამ თამაშს. ოპა. გაი. მედი გადმომიგდეთ. გაი, ჯობია შენ გაიტანო ელპრიმ. მოგდა. სუპერ დარტყა. და გოლ. არა? დაარტყით ბიჭო. please. ყვავი და წენდა. დავაი ერთი გოლი. არა, ხმე. რა შობე. ოპა. easy boy. იმენა რა. ოპა, big box-ი. მაიტა big box.
მე მეგაბოქსი მელოდება აგერ მეგობრებო და ამასაც უეჭველი გადავიღებ. დავაი ახლა big box-მა უნდა დამიგდოს რამე. აქ ახლა ფული 50-ზე ან 45-ზე ნაკლებით ვამოვიდა, კაი იქნება. 66. მიდი რა, ციმციმდი რა. 8 ციმციმდეს გამოვშტერდები. არა. იმენა არაფრის გამკეთებლები არ არიან ეს big box-ები და mega box-ები. ჩემი აზრით ტყუილა დაამატეს იგი. ეს რევარდები. ტყუილა იმენა. ერთი ხო ამის ყიდვა იქნებოდა კაი, მაგრამ სადა მაქვს 179 ჯემი. ვიყიდიდი იმას წამებში, მაგრამ ნეტო ჯემები არა. დავაპდეიტ ცოტა ხანში მე მეგობრებო ამგენს მისიებს შევასრულებ და ბევრ რაღაცას ვიზამ რა თქვენთან ერთად. შეხედე 500-იანი მისიები მაქვს ტონა. აგერ კიდე 500-იანი და შევასრულებ რა. კაი მეგობრებო, დღეს მე ამით დაგემშვიდობებით და ბაი და დალაიქეთ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ და გამოიწერეთ ჩემი არხი, იმიტომ რომ 30 გამომწერზე ვატარებ აი ამ აკაუნთის გათამაშებას და ვისაც მოწონს შეუძლია იშოვოს რა იზიზე. უბრალოდ გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიქეთ ვიდეო და всё. კაი, ნახვამდის.